სამნებით როგორც ზანდებით მეგობრებო, ხმინდა ჩვენ საინვესტიციო კაპიტალზე გესაუბროთ. როგორც იცით, უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებს ყიდულობთ. ყავს რამოდენიმე პარტნიორი, ვინც ჩვენთან დააბანდეს, მცირე დაბანდება განახორციელეს. ამ მცირე დაბანდებით ჩვენ ვიყიდეთ უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციები. შეურჩევის პროცესი დაახლოებით ასეა, რომ ესე იგი საჯარო კომპანიებზე, მაგრამ რა თქმა უნდა, საუბარი არსებობს რამოდენიმე განვითარების ეტაპი, რომლებიც არის საწყისი ეტაპი, ზრდის ეტაპი, მომწიფებული ეტაპი და შენელებული ეტაპი, ასე ვთქვათ, რომ ეს ბაზარზე უფრო შედარებით ნაკლების და აქვს კომპანიებს. ჩვენ როგორც კი ნახავთ და აღმოვაჩენთ იმ კომპანიას, რომელიც ჩვენთვის არის სასურველი იმ ინდუსტრიაში, რა თქმა უნდა, იმიტომ ყველა ინდუსტრიას არ ვეგარები, ჩვენ ვინცოდეთ ზუსტად იმ ინდუსტრიაში რა ხდება, რასაც ხელს ვკიდებთ, ინდუსტრიას უნდა გქონდეს გაანალიზებული, კომპანიებს უნდა ვიცნობდეთ, შემდეგ იმ ინდუსტრიიდან შევარჩიეთ რომელიმე კომპანია. უნდა ვიყო დარწმუნებული, ანუ ინდუსტრიების შერჩევისას, რომ ეს თვითონ ინდუსტრია ჯანსაღია და გრძელვადიანია. კომპანიებისას ბიზნეს მოდელი აქვს კომპანიას ძალიან მიზიდველი, რომელიც არა მხოლოდ მოკლევადიან პერსპექტივაში, არამედ გრძელვადიან პერსპექტივაშიც წარმატებული იქნება უდიდესი ალბათობით. ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ალბათობაზე, აქ ძირითადად ალბათობაზე ვსაუბრობთ. იმაზე არ ვსაუბრობ, გარანტი არაფერში არ არსებობს. ალბათობა. სადაც ყველაფერი წარმატებული ხდება ალბათობით. როდესაც რაღაც ხდება, მოხდება თუ არ მოხდება, ანუ არ არის ეს, რომ მაგალითად ადამიანად თქვას, რომ აი ეს მოხდა და მე მართალი ვარ, იმიტომ რომ მე ესე ვფიქრე. უფრო სწორია, როდესაც ალბათობებით არის ეს ყველაფერი განსაზღვრული, შეიძლება ალბათობებით მე ვიყო მართალი, თუმცა იმ მომენტში გაუმართლოს იმ ადამიანს და რაღაც მომენტში, მაგალითად დიდი ალბათობით მე თუ ვარ 80% დარწმუნებული, რომ მოხდეს და ვიღაც ადამიანი ამბობს პირიქით, ხო, საწინააღმდეგო პოზიციას იკავებს და 80%-ში გაუმართლა. ეგ არნიშნავს აუცილებლად ის სწორია, რადგან მთლიანი პორტფელიდან გამომდინარე, როდესაც ალბათობებით ფიქრობ, აანალიზებ და უყურებ სიტუაციას, პორტფელი არ მთლიან წარმატებული. შეიძლება რომელიმე კომპანია ვთქვათ ვერ იყოს ისეთი მზარდი, როგორიც უნდა ყოფილიყო, მაგრამ ვთქვათ თუ 12 კომპანია თავმოყრილი პორტფელში და ორი კომპანია ვერ გამართლა ისი მედები, რაზეც ვიყავით ძალიან დარწმუნებული, რომ ეს მოხდებოდა, თუმცა უდიდესი ალბათობით ჩვენ პორტფელში არის ძალიან მაგარი კომპანიები და ყველაფერი არის იდეალურად მიმდინარეობს. ვთქვათ და ისევ გამოვდივარ ამ აზრიდან, რომ ვთქვათ 12 კომპანიიდან ორმა თუ ვთქვათ ვერ გაამართლა, ისე როგორც ჩვენი მოლოდინი იყო და 10 იყო ის შედეგი დადო, რასაც ჩვენ ველოდით, მთლიანი პორტფელიდან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა მოგებაში ვარ, წარმატებულია. და ეს არის ჩვენი სტრატეგიის ნაწილი. ანუ ჩვენ არ ვართ დამოკიდებული ერთ კომპანიაზე, თუმცა როგორი რაღაცა იცით, როდესაც ძალიან ღრმა ანალიზს აკეთებ და როდესაც კარგად აანალიზებ კომპანიებს, შენ არ გაქვს უფლება, რომ იფიქრო, რომ დივერსიფიცირებით შეგიძლია აიცილო თავიდან ის მოსალოდნელი რისკები, რაც შეიძლება შენი სიზარმაცით, რომ ღრმათა შეისწავლო ეს კომპანიები, აიდიდო თავიდან, ხო ხვდებით? ანუ წახვიდე დიდ დივერსიფიცირებაზე და ამ დროს კომპანიები არ შეისწავლო, შენ უნდა წარმოიდგინო ესე, შენ რო გქონდეს ერთი კომპანია, რომელ კომპანიაში დააბანდებ, და წარმოიდგინეთ ესეთი, ხო, აი ვთქვათ ვიყიდეთ, შემდეგ აი მეორე კომპანია, სულ რო გქონდეს 10 კომპანია და მეტი საშუალება არ გქონდეს, ხო, ცხოვრებაში ყიდვის, რომელ 10 კომპანიას შეერჩევთ? როცა ესეთი მეტალია, ესე წარმოიდგინეთ, ხო, ამ შემთხვევაში ბევრად ღრმათა ანალიზებ და აი აკვდები ზედ, რომ ყველაფერი იყოს. თუმცა არსებობს რაღაც მომენტი, როდესაც რაღაცა დონეზე ანალიზი ზედმეტად, ბევრი ანალიზი უკვე მარასში გადადის, წარმოიდგინე, აღარ აქვს ესეთი მნიშვნელობა. მაგალითად თვითოული აი მაჩუა მომწიფებული კომპანიის ანალიზისთვის, მე თუ ინდუსტრია დაახლოებით ვიცი რა ინდუსტრიაზე ველოდება, 5 წუთი ჭირდება. აი შეფასება შემიძლია ზუსტად, აი თქვენ წარმოიდგინეთ, არსებობენ ძალიან მაგარი ტიპები, რომლებიც შეფასების მამება თითოლებიან, მაგალითად ნიუ-იორკის უნივერსიტეტში არის ერთ-ერთი ინდოელი, რომელიც მუდმივად ამ თავის შეფასებებზე საუბრობს, და ეს ადამიანი რო დადებს იმ ინდუსტრიიდან რომელიმე კომპანიას და შეაფასებს, მე შემიძლია 5 წუთში, რაც ივანი საუბრობს 2 საათი, ხო, 5 წუთში
ხუთ წუთში დავდო მიახლოვებითი ღირებულება, რაც ძალიან დაახლოებულია ამ ფასთან, რაც იმაშია. მაგალითად, იმან შეაფასა 450 კონკრეტული კომპანიის აქცია, ხო? შეიძლება ჩემი იყოს 450 ან 420. გაჩნი აქაც კიდე შეხედულებას, რამდენად ის უფრო ბებერ ფაქტორს აქვს კიდე მნიშვნელობა. ეს პატარა ცნობილება, გრძელვა და შეიძლება ეს თითქმის არაფერი არ არის ეს ცნობილება. მე თუ გრძელვადაზე მაქვს ორიენტირებული ჩემი პორტფელი და მომავალ 10 წელზე ვფიქრობ, ეს პატარა რაღაც 20 დოლარიანი სხვაობა 450 იქნება თუ 460 სხვაობას არსებობს. ამიტომ მე მირჩევნია ბევრი კომპანიები, 6000 კომპანია თუ არა, ამ ათასობით კომპანია გავაანალიზო, რაც რისი ანალიზი შემიძლია და საუკეთესოები ამოვყარო, ვიდრე მაგალითად დავაკვდე ერთს და მთელი რაღაც დიდი პერიოდი მოვანდო მოიმაზე ყოველ. თუმცა როგორი რაღაც აქ კიდე მეორე ფაქტორია, როდესაც გამოცდილება გაქვს ბირჟაზე, ბაზარზე და ამერიკის ინდუსტრიას, პირდაპირ გეტყვით, ამერიკას უფრო უკეთესად ცნობ ვიდრე საქართველოში ბევრი ინდუსტრია. იმიტომ იქ დაახლოებით მთელი წლების განმავლობაში რომ ამ ინდუსტრიებს ვაანალიზებდი, მაქვს ინფორმაცია და უკვე ვიცი რომ ამ ინდუსტრიებში პირდაპირ ფას დავინახავ თუ არა, მიახლოებით ვიცი ამის ღირებულება რა არის. და როგორც კი ახლა მაგალითად 23 მარტს მშვენიერი გადაწყვეტილებები მივიღე და ყველაზე მაგარ ფასებზე ვიყიდე, მინდა გითხრათ, ისტორიული ფასებია ამ წუთას უდიდესი ალბათობით ფასები დაბლა. აი, შეიძლება დაიციოს და რიტესტი გააკეთოს და დატესტოს ეს მინიმუმი, რაც იყო 23 მარტს, მაგრამ უდიდესი ალბათობით ეს უფრო არ მოხდება, გონია. თუმცა ვერ გამორიცხავ, რა თქმა უნდა, ჩემი საზოგადოების 75% ალბათობით ეს არ მოხდება. დადებით. აი მე მაგალითად ზოგიერთ კომპანიების შემთხვევაში შემიძლია 5 წუთში, მაგალითად 7 წუთში ამოვაგდოს, აი ეს არის საინტერესო. დავდგე და უფრო ღრმად გავაანალიზო, ვიდრე აი ესე იდგე და მთელი უზარმაზარი პერიოდი მოანდომო და შემდეგ მიხვდე რომ რაღაც სისულელეს აანალიზებს, საერთოდ რო აღჯობ და ვერ ახლა ჩვენი როგორ ვაანალიზებთ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან საინვესტიციო კაპიტალში რომ მოგზადებით და დააბადებთ, ცირე დაბანდება, მაგრამ ყველა ჩვენი პირველი სტრატეგია, აი ყველა ჩვენი პირველი მიზანი რაც არის, პრიორიტეტი არის, არასდროს ფული არ დავკარგოთ. ანუ ისეთ ინვესტიცია განვახორციელოთ, რაშიც უდიდესი ალბათობით ვარ დარწმუნებული, გრძელვა და შეიძლება ჩვენ აუცილებლად მომგებიანი ვიქნათ. შეიძლება ჩვენ გვაქვს ესეთი ჩვენ რამდენიმე პუნქტიანი ესეთი შეფასების და ანალიზის მეთოდი, რის მიხედვით მიიღებით, რასაც მიიღებით. მაგალითად, თავიდან უნდა ვიცოდეთ კომპანიის ბიზნეს მოდელი, რომ ეს არის ძალიან გრძელვადიანი. ანუ გრძელვადაში ამ არ უნდა იმუშაოს. მე არ მაინტერესებს მოკლევადაში რა მოხდება. მე ვიცი რომ გრძელვადაში ეს ჩვენთან იქნება. უდიდესი ალბათობით რასაც შეარჩევ, უნდა იცოდე რომ გრძელვადაში 10 წელი ჩვენთან იქნება. აი ეს კომპანია, აქვს ესეთი ბიზნეს მოდელი. აქ რა თქმა უნდა სხვადასხვა იმას ანალიზებ და ახლა გადავალ მაგას. კონკურენცია. უნდა იცოდე, აი ვინ არიან ამის კონკურენტები და რამდენად მოსალოდნელია. თვითონ რა არის, ინდუსტრია შეიძლება იყოს მზარდი, შეიძლება ინდუსტრია არ იყოს მზარდი და შეგინთ არსებული კომპანიები იღებდნენ ბაზრის წილ და ერთმანეთს ანადგურებდნენ, ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ არის ისეთი ინდუსტრიები, სადაც ინდუსტრია იზრდება და ეს შიგნით არსებული კომპანიებიც იზრდება, ორივე იზრდებიან. ანუ ბაზრის წილი შეიძლება მთლად ძალიან არ იზრდება თვითონ შიგნით ვიც არის ინდივიდ, მაგრამ მთლიანად რადგან ინდუსტრია არის მზარდი, ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაშიც არის ამ კომპანიებს, ეს კომპანიები მზარდი. აი არის რამოდენიმე, არა თქვენ ზუსტად დაახლოებით ნაისტუდენ რამდე როგორი ინდუსტრია, რა პერსპექტივა აქვს, რა მომავალი აქვს და ამის მიხედვით უნდა განსაზღვროთ და გაანალიზოთ. კონკურენციას ვაანალიზებთ როგორც, ანუ ბიზნეს მოდელს, შემდეგ კონკურენციას ვაანალიზებთ, შემდეგ მენეჯმენტს. ძალიან რთულია მენეჯმენტის გაანალიზება, მაგრამ არის შესაძლებლობები, როცა ხვდები, რომ ეს განალიზებადია და ჩვენ საკმაოდ წარმატებულები ვართ ამ რამოდენიმე ფაქტორს ვიღებ, რაც უდიდესი ალბათობით თითქმის სულ მუშაობს. რა შეიძლება 90-10-დან 5, ყველაზე მაქსიმუმს ვიზა 5, უფრო მგონია 2-3 არის მუშაობს, დანარჩენი მუშაობს ესეთ რამოდენიმე ფაქტორიდან შემდგარი ჩვენი ხედვა. შემდეგ შეფასება ხარისხობრივი ნაოდენობრივი მთლიანად ამ კომპანიებს, როგორც უკვე თავიდანაც მოყვები, ხარისხობრივს ეფუძნებოდა რამოდენიმე ნაოდენობრივსაც. ესე იგი, კარგად ვაანალიზებთ და შემდეგ დგება მომენტი შეფასების. ხა ფას აქვს რაღაც დონეზე განსაზღვრული, თუ მაგრესი კომპანია და ვიცით რომ ეს კომპანია აი ასე ვთქვათ, აი
უმაღლეს წვეროვნებს მიაღწევს გრძელვადიან პერსპექტივაში, მაშინ არ ესე ფასზე მთლად რო აი რაღაცა პატარ-პატარა დეციმალ პოინტებით ბაფეტი ხმარობს ხოლმე ამ სიტყვას, გაეკიდო და რაღაცებს დიო ან ანალიზისას რაღაც ფაქტორებს არ აქვს მნიშვნელობა, ფიქრობ მაგარი კომპანია იყიდულობ თუ დაიწია ფასი კიდე იყიდულობ და ასე შემდეგ. მაგრამ ფასს განსაზღვრულ თუ ძალიან მაღალ ფასს იყიდულობ, ძალიან დიდი რისკია ეს ძალიან მაღალ ფასზე ყიდვა, რადგან შეიძლება რაღაც აი მაგათად 2007 წელში ვინც ბანკები იყიდა, აი წარმოიდგენ ჯერ კიდევ ალბათ 80% ვარდან აქ იმ კომპანიებს, რა წარმოგიდგენია თქვენ სად იყიდეს. ან .com-ის დროს 2000 წელს ვინც იყიდა რაღაცა 50 და 100 PE-ით ყიდულობდნენ ისეთ კომპანიებს და 200 მე მგონი და რაღაცა იმსვენია, იმ დროისთვის მე არ მქონდა ეს დაწყებული საერთოდ. ანუ აი უდიდესი ბაბლის დროს, როდესაც ყიდულობ აქციებს, დაელოდე რომ შეიძლება 10-15 წელი მოგებოვენ, აყო 20 წელი და შემდეგ 20 წელი შემდეგ ამოაღწიოს როგორმე იქ, თუ გააძლო კომპანიამ და გაკაჩო. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა ფასზე ყიდულობ და რას ყიდულობ. ანუ მარტო ის არ არის იყიდო. შეიძლება ისეთი შენელებული ინდუსტრიაში არსებული კომპანია იყიდო, რომელიც მაგალითად სულ ზღაფავს, ის ინდუსტრია იცი რომ მკვდარი ინდუსტრიაა, ხო? და ვეღარ იზრდება, აღარ არის ესეთი მოთხოვნა ბიზნესზე, იმიტომ თანამედროვე ტექნოლოგიები და ადამიანების ბუნება ქცევა შეიცვალა და რაღაც მომენტში ამ პროდუქტებზე აღარ არის ესეთი მოთხოვნა. აი ზუსტად დაახლო, აი უნდა იცოდეთ რას ყიდულობთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არ არის ადვილი რთული. ამიტომ საინვესტიციო კაპიტალში ამას ვაკეთებ. აი რაღაცა ველოსიპედს კი არ ვქმნი. არსებობს რაღაცა კომპანიები, რაღაც ცოდნა გვაქვს, რომელსაც ვზდით და მინდა გითხათო საკმაოდ დიდი ცოდნა გვაქვს და უდიდესი ალბათ. აი ხუთი ჩემი ძლევა ზოგიერთ კომპანიად დავდო ეგრევე ფასს და შეადარეთ ნებისმიერ აი სადაც გინდათ, ან თვითონ საბაზრო ფასთანაც მიახლოებული შეიძლება იყოს, შეიძლება არ იყოს. ეგარ ნიშნავს ახან მე ანალიზი ვდე ფას ინტრინსიკ ვალიუ ეს აუცილებლად საბაზრო ფასიდან უნდა გამოდე. საბაზრო ფასი შეიძლება განსხვავდეს. აი ახლა მაგალითად კომპანიებს ვანალიზებ და ჩემი საი 300 დოლარია პირობითად ერთი აქციის ფასი. ამ წუთას უდიდესი ალბათობით გრძელვადიან პერსპექტივაში ველოდები რომ ამ კომპანიის ღირებულება ფასი იქნება ერთი აქციის 300 დოლარი მაგალითად, ხო? და ხედავ რომ დაახლოებით 150-150-ა. ეს ხუთ წელზე მაქვს საუბარი. ზოგიერთ კომპანიებს ფიქრობ, რომ შესლოა 600 დოლარი და ეხლა ეს 150 დოლარი ან 180. აი, ხო ხვდებით, ამ კრიზისმა რაღაცები არის. არის ძალიან კარგი კომპანიები, რომლებიც აი ეხლა გარდა ამის კიდევ შეიძლება ესეთი რაღაც გავაკეთოთ, ჩვენ პორტფოლიოში ვაკეთებთ. ეხლა ისეთ ეტაპზე გადადის ეკონომიური, ანუ ბიზნეს ციკლი, წარმოიდგინეთ ეკონომიური ციკლი, როდესაც რაღაცა პროდუქტებზე იქნება ბევრად დიდი მოთხოვნა მომავალი 3-4 წელიწადში. მაგალითად ავიღოთ ერთ-ერთი, ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი მოთხოვნა იქნება ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. ამიტომ შესაბამისად ის ბიზნესები, ვინც არიან ჩართული ამაში, მომავალი 3-5 წელში უდიდესი ალბათობით იქნებიან წარმატებული. მძლავრ კომპანიებზე, ფინტიკლუშკებზე არა, რომელიც ვერ გაკაჭოს. მე ვამბობ ლიდერ კომპანიებზე, რომელთ ფასები არის საკმაოდ დაბალი. აი ესე შეხედულება გვაქვს, ჩვენ ესე უდგებით. ყიდულობთ, როგორც გითხარით, უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებს ჩვენ საინვესტიციო კაპიტალისთვის, ვაჩერეთ, არ სპეკულიანტობთ და აი ესე ნენა ჩვენი პორტფელი იზრდება უდიდესი ალბათ. ჩვენი მოლოდინი არის 20-25%-ია, მინდა რომ საშუალოდ მივიღოთ, იმიტომ რომ რისკებიდან გამომდინარე აქ საუბარი. მე არ მივდივარ იმღერ რაღაცა ექსტრაორდინალურ რისკებზე, რომ მოველოდო რაღაც 100%-ები 50%. ხო ხვდებით, არ მინდა ესეთ რისკებზე წასვლა, იმიტომ ისეთ რისკზე ვერ წავალ, ვერ ჩავაგდებ ხიფათში პარტნიორების კაპიტალს, რაზეც მე თვითონ არ მომწონს და თვითონ პარტნიორებსაც არ მომწონს. ჩვენ მივიდივართ შედარებით დაბალ რისკებზე, მაგალითად პირდაპირ გეტყვით, ჩემი რისკი არის პორტფელის დაახლოებით 8%. 8%-ია ჩვენი რისკი. და ამ დროს ჩვენი მოლოდინი არის 20-25%. ეს საკმაოდ ნორმალურია. ფიქრობ, ეხა ჩემ პერფორმანს რო შეხედოთ, აი პირად პერფორმანს მე შემიძლია ნებისმიერ ადამიანს ჩავ ვაჩვენო და ხანდისხან რუცას ვდებ ხოლმე ერთ-ერთი პორტფელის ისიც ვაჩვენო, ორჯერ და მეტჯერ უკეთესი პერფორმანსი გვაქვს ვიდრე ბაზარს. ანუ ბოლო 5 თუ 6 წლის განმავლობაში. ხო, აქედან გამომდინარე ბაზარზე
აი ისე არ გამიგოთ რომ რაღაც უტრამოხო ბაზარზე არც ფიქრობ ნებისმიერ დრო შემიძლია მომ 5 წელიწადში ბაზარზე უკეთ შედეგი დავდო და აი ყველა პორტფელში შედეგი მაქვს უკეთესი ვიდრე ბაზარი სანამდვილეო 500 შედეგი რომ მიაღწიოს ამერიკული ინვესტორების უდიდესი ნაწილი ვერ ახერხებს ამას ნამდვილად გეუბნებით იმიტომ ძალიან რთულია ამის მიღწევა ეხა გააჩნია კაპიტალს პატარა კაპიტალი შედარებით ადვილია ვიდრე გძელი კაპიტალით, მაგრამ ჩვენ ისეთი სტრატეგია გაქვს. მე ახლა მექნება პირობითად ვამბობ 5000, 10000 თუ მექნება 100 მილიონი, ხო? აი დაახლოებით იგივეს გავაკეთებ. იმიტომ ის კომპანიები მაგალითად 50, 30 კომპანია, 20 კომპანია, ნელ-ნელა დავავიწროოთ, ხო? და საბოლოოდ შევჯერდე 10 კომპანიაზე. მე შემიძლია ეს 100 მილიონი ამ 10-20 კომპანიაში განვათავსო, ისე რომ დიდი მე ამ ფასზე დიდი გავლენაც ვერ ვიქონია, ხო? ხვდებით, ის შემიძლია ყოფთან გლამაზად გადა ამიტომ ჩემთვის იგივე შემილია გავაკეთო რასაც ვაკეთებ ახლა რასაც ვაკეთებ მე არ ვიქნები არ მეშინია იმის რომ მაგალითად დიდი კაპიტალი ამაში როგორ დავა ბანდო იმიტომ რომ ეს დიდია და პირიქით ისეთ კომპანია ისეთ სტრატეგია გამარჩებული რომელთან შეგელია როგორც 100,000-დან ისევე $5,000-დან შეგიძლიათ მილიარდამდე და მეტიც განახორციელოთ ეს ტი რაღაც არის. მე არ ვინა ბევრ აქციებს არ ყიდო, რამოდენიმე რომლებიც ვიცი უდიდესი ალბათობით იქნებიან წარმატებები. ჩვენი ახლა პორტფელში ხო საინვესტიციო კაპიტალის პორტფელში არის კომპანია 1%-ით ვიცი და მე მგონი კიდევ რამოდენიმე რომლებიც ბოლოფასები არ გადავიმეწვები და რომლებიც საუკეთესო ყველაზე მაქსიმუმზე რაც კი ყოფილა. წარმოგიდგენიათ, მოხდა კრიზისი, ეს კორონას ვარდნა და პორტფელში არსებული კომპანიები, ზოგიერთ კომპანია უფრო მაქსიმუმზეა ვიდრე მაგალითად იყო იქამდე კორონეს იქამ დაწყებრო 28 თებერვალს დაახლოებით ყველაზე მაღალი ნიშნულს მიაღწია ბაზარმა. აქედან გამომდინარე, საინვესტიციო კაპიტალი გძელვადიანი, ვისაც დაინტერესებს, მოგბრძანეთ ვაბანდებ, არანაირი ხარჯები არ მინდა, საერთოდ მინდა რომ კომპანია იყოს ძლავრი უდიდესი რაღაც განსხვავებული შეგვნათ, რაც საქართველოში არ არის და აი მინდა რომ აი ეს მოახერხო რომ როგორმე იყოს შესაძლებლობა ადამიანებმა დააბანდო დაბალი რისკით. ახლა მე არ ფიქრობ 8% რისკი არის დიდი რისკი. და აი მოდი პირდაპირ ვამბო გაკოტრების რისკი ამათი 1%-ია ზოგი არც არის ესეთი პროცენტი ისეთ კომპანიაში ვაბანდებ რომ 10-20 წელი უდიდესი ალბათობით იქნებიან ძალიან წარმატებული ხა პირობითად მე არ მაქვს ეს ნაკიდი მაგრამ არსებობენ კომპანიები რომლებიც 1891 წლიდან ჩვენთან არსებობენ ხო და ეს კომპანიები ისე მძლავრები არიან ზოგიერთი კომპანიები და არსებობს კიდევ ბევრი კომპანია რომლებიც ა ვთქვათ ამხელა ასაკის 100 წელზე მეტი არ არის, მაგრამ არსებობენ ისეთი კომპანიები, რომლებიც ძალიან ძლევრებია და უდიდესი ალბათობით 10 წელი 20-30 წელი ჩვენთან იქნებიან, რომელიც საკმაოდ მაგარ შედეგს დადებენ. აი ზუსტად ასეთი მე. თუ დაინტერესდებით საინვესტიციო კაპიტალში მცირე დაბანდებით შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. მცირე დააბანდებთ თქვენ ფაქტობრივად დრო არ გეკარგებათ არაფერზე. რეპორტებს იღებთ, კონტროლი გექნება, ჩებესია. საინვესტიციო კაპიტალი, უბრალოდ დაინახოთ, რომ შვენიერთ ამ კომპაუნდინგი ხდებას და მაგალითად 25%, 25% უხეშად რომ წარმოგიდგინოთ, წლიურის და 100%-ია სამ წელიწადში. 25%-იანი წლიურის საშუალოს და სამ წელიწადში 100%-ია. ხო? კომპაუნდინგი სხვანაირად ითვლება. ესე იგი, რა 25 ამატებ, 25 დაამატებ, 25 და გამოგდის 75. ესე არ ხდება. 100, ანუ 75% კი არ არის, 100%, იმიტომ კომპაუნდინგი. მე რომ მოვიგე რაღაცა, ხო? ამ 25%-ში. იმის მოგებაც უნდა იგულისხმო, ანუ ყველაფრის მოგება ერთად აკუმულირდება, გეომეტრიულად იზრდება ეს ყველა. თუ დაინტერესდებით, დამიკავშირდით, უმაგრეს შესაძლებლობას გძლევთ გაჩვენებ ჩემი ისტორიულ პერფორმანს, რომელიც ბევრს არ ჯერა ესეთ ლამაზად, ესეთი მოგება როგორ. იმიტომ რომ იმ ჩემი წრედიდან ბაფეტის იმას ვიხმარ რა ტერმინს, ცოდნის წრიდან არ გავდივარ. აი ხა მაგალითად ნავთობის ფასები იყო ძალიან დაوارდენი. კი, ვაღიარებ რაღაც ამდე კიდევ ისპოპული. ვიცოდი რომ ვიყიდიდი და უმაგრეს მოგებას ვნახავდი. ვიყიდე ძალიან დაბალზე ვიყიდე. აი მაქსიმუმი რაც დაوارდა ერთ-ერთი ETF-ი. ყველაზე დაბალზე, აი მაგალითად 1.88-ზე ვიყიდე, როდესაც 1.85-ზე დაوارდა. ამ წუთში არის 2.60. წარმოგიდგენთ რამხელა მოგებაა უკვე.
ხო ხდებით, ანუ თუნდაც 23 მარცაც იგივე გავაკეთე. კომპანიები ვიყიდე მინიმუმზე ძამბერ. მე არ ვარ რაღაც მუდმივად ესე მინიმუმზე, მაგრამ რასაც ვყიდულობ უდიდესია ალბათობით ზელვადაში იქნება ძალიან წარმატებული. თუ დაინტერესებს, მცირეს დააბანდებ, უდიდესია ალბათობით ზელვადაში თუ მოითმეთ 0-5-10 წელი, ისაც გზელი ვადა გვაქვს, ხო? ნახეთ როგორ გაიზრდება კაპიტალი უდიდესია ალბათობით. იტყვით, ვაუ, აი დარწმუნებული ხარ. ასეთი იქნება თქვენი ემოცია. დიდი მადლობა, თუ დაინტერესდებით, დამიკავშირდით და ნებისმიერ თქვენ კითხოს გავწერ. ამისმეც კი არაფერს არ ვაკეთებთ 15 წელი. მარტო საინვესტიციო ცოდნას ვიღებდი და აი ეს პორტფელიზდა და გამოცდილებას ვიღებ. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.